გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR-ს. დღეს ტრადიციულად წამოსული ვარ ტაისონთან ერთად ტყეში სანაშქროთ და ვიძებ კარგ ლამაზ ადგილს. პატარა თავშესაფრის მოსაწყობად კარგი ადგილია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ზემოთ ხეებია, ჩდილი იქნება შუა დღისით. და თვითონ ადგილიც მომწონს. კოღოები დამესიენ უკვე. არ ვიცი, გონი კამერასაც აზის. დღეს გამძლეობა მისურვეთ. დარწმუნებული ვარ, გახსოვთ წინა ვიდეოში მომხდარი ამბავი, როდესაც გზა ჩამეგრა და აი მანქანა კიდევ კარგად ამოვიყვანე მშვიდობით და ისეთი არაფერი მოსვლია. ვინაიდან მე იქ ვეღარა ვარ, რა თქმა უნდა მთელ გზას მანქანით არ გავდიოდი და ნახევარ გზას გავდიოდი ფეხით რამდენიმე კილომეტრს, მაგრამ ის გზა უეჭველი მანქანით უნდა ამეულა, იმიტომ რომ ქვემოთ მანქანის დატოვებას ვერ გავრისკო. ზოგადად მანქანის დატოვება არ მიყვარს ხოლმე. ძალიან რა, მაქსიმუმ თუ დავტოვებ ხოლმე ისეთ ტყეში, რომ აი 100%-იანი მეცოდინება, რომ ვიღაცა ვერ მოხდება. არ ვიცი, ესეთი აზრი მაქვს მანქანის დატოვებასთან დაკავშირებით და არ ვიცი, რამდენიმე ერთ თვეში ალბათ იმ გზას გადავამოწმებ, მაინც ოღონდ ფეხით, თუ ცოტა შეცვლილი იქნება სიტუაცია, რაც არ ამგონია, იმიტომ რომ მეწყერული ზონა არის და გზა არის ჩაწყვეტილი რამდენიმე მეტრზე, არ ვიცი. დიდზე რა, ყოველ იმაზე უფრო განიერდება და ამიტომ სხვა ადგილი ვიპოვე, სადაც საშიში გზა არ არის, ფეხითაც კარგი სასიარულო არის, მანქანასაც ტყეში მაგრად ვტოვებ. იქიდან აქამდე დაახლოებით 2-3 კილომეტრი არის, მეტი არა, სადაც მანქანა დავტოვე. და აქ აუ რამდენი არიან უკვე თავზეც. აქ მოვაწყობ პატარა თავშესაფარს ისეც, რომ აი დარჩენა შემეძლოს ხოლმე მარტივი თავშესაფარი სამკუთხა ფორმის, ვიფიქრე. ეს უკვე იქნება მთლიანად კანაფის თოქზე. შესაძრომად კაი ზომა არის, შემიძლია უფრო ავწიო, მაგრამ მე ბევრი მასალა და სჭირდება. ფიქრობ, ავწიო თუ არა. აი ამაზე მეც აღარ ავწევ. სადარ ყოფილი ვარ და აი კოღოების ასეთი შემოსევა არაზრუს მახსენდება. გონი კამერასაც აჯდებიან და ხმა თუ შეგაწუხებთ დიდი ბოდიში მიმაგათ, კამერას ნაღდად ვერ მოასწილებ, აი რა უნდა უყო. ეხა აქ რა მოვიფიქრე ზომის თემაში, ეს ცოტა ცერად, რომ აი ამას დაუმაგრო. იქინა კი გავუკეთე მე საყდენს და უფრო დიდი ზომის გამოვა. უკეთ ეგრე გავაკეთე. უკან ორმაგი მჭირდება. აი კოღო ყველაზე მეტად იმაზე მაღიზიანებს ყურებთან რომ მოდის რა, თორე ხელებს დამაძნენ, რამდენიც უნდათ მიკვინონ. ჯანდაბას მაგას ავიტან, აი ხმა საშინელება რა, აგაში დამეთანხმების დარწმუნებულია.
აი ეს არის ხმელი და რადგან საყდენია სიმაგრის ამბავში მე ის გადავჭრი რომ რომ ეს წონა და რაღაც ხომ მაინც მოქმედებს და არ წაიქცეს სანამე და უფრო მაგარი იქნება იდე კაი ხუდი მაგ ჩანთაში და დავიფარე რომ ცოტა თავზე შეება მქონდეს იმიტომ რომ თმას რომ ვიპარსავ თვები ხო ძალიან დაბალზეა და ჩოვებროთ მკვენენ და როგორც ვიცი კოღო როდესაც ადამიანს კვენს თან აყუჩებს რა რასაც უშვებს ის რაღაც თან აყუჩებს და რავი მეტყობა ისეთი კოღოები მხდებიან ეგ გამაყუჩებელი არა აქვს რა იმიტომ რომ თავზე რომ კვენენ სერიოზულად გეუბნებით ცხოვრებაში პირველად ვიგძენი კოღოს ნაკმენი ისეთი მწარია თავზე ეხა ისეთი არა რომ გავგიჟდეთ რამე, მაგრამ გონია რომ პატარა წვრილი ნემსები მერჭობა და არასასიამოვნოა ძალიან და შემოწუხებელი არის. ხელებზე ჯანდაბოს უძლებ და თავზე ცუდი არის და მომიწევს ამ სიცხეში ხუდი მეფაროს, რა ძალიან არ მინდოდა, მაგრამ სხვა გზა არ არის. იქიდან რეების დამიწერეთ, ყველა იდეას გადავხედავ და ვნახოთ რაღაცეებს ვთვლი და რომელიც გამართლებს იმას გამოვიყენებ ხოლმე. და ეხა ფიქრობ აქ წინ ცეცხლი დავანთო, იქნება ყვამზე ცოტა მომერიდონ რა, იმიტომ რომ მირჩენია ძალიან ცხელოდეს. ვიდრე ესენი მესეოდნენ სერიოზულად ვიძახი აქ რომ გავჩერდები ეგრე თუ გავიწერდი და ეხა აქ დავანთებ ცეცხლს ოხ ოხ ცუდა თვარ იმედია მგონი ეს უშველის რატომღაც მგონია მოქმედებს თან მაგრად მოქმედებს ყვამზე დავდექი და რავი ვეღავს ამ ყოღურს აი რას ვიფიქრებდი რომ შუა ზაფხულში ძლიერ სიცხეში როცა პირიქით გაურბივარ სიცხეს და ტყეში წამოვედი მე თქვი გავგრძდებით ხო მომიწევდა ცეცხლთან დადგომა რო ბულში ყვამში ვიდგე რომ ყოღები არ მომეკარონ მაგრამ მაგრად იმოქმედა სერიოზულად თითქოს აი ამ არეში აღარ არიანო სანამ აქ ვიქნები ცეცხლი არ უნდა ჩავაქრო თორე ყურებაც ახლა არასასიამოვნო გახდება ვიდეოს იმიტომ რომ კამერას უყურებდი ძალიან ესეოდნენ და დარწმუნებული ვარ საშინელი ხმა ისმის არ გინდა წყალი დაიცო ძალიან დიდი სხვაობა მომცა ცეცხლმა და თქვენც გაითვალეს წინეს
ეს ხოხს რო გქონდეს გამაგრებად. წინაზე გაჭრილი ფრჩხილი გადარჩა. მოძრობას არ გაშავებულა არაფერი. შესაბამისად აღარც მომძრება. ესენი შევაგროვე რაღაცეები. ესე იგი, რას ვფიქრობ ამასთან დაკავშირებით? შემდეგ წამოსვლაზე, რო წამოვიღო ლურჯი ბრეზენტი, ესე გადავაფარო და მერე უკვე დავუმატო შეგროვებული მასალა, ხეები, სულ შევავსო. უკანა მხარეს, რა თქმა უნდა, თლიან შევავსო, ანუ ბრეზენტს რატო ვამბობ? მერე წვიმაშიც კარგი იქნება. ზამთარშიც კარგი იქნება და ბევრად დიდი ხანი გაკაჩავს. ახლა წამოვიღებ ლურჯს და წესით კაი გამოვა. მასალას კიდე დავამატებ დღეს სანამ აქვიქნები. გრძელები, მოკლეები უკან გრძელები წინ და შენი არი გამოვა წესით, რა აი როგორც მარტივი თავში საფარიდან ზომა ისეთი აქვს, რომ ჩაოლებრიო დავრჩები მერე. აღოდ რავი, კოღოემო თუ არ შევჭამე სხვა დროს, იმიტომ რომ აქ თუ სულ ცეთხლი უნდა მეთქოს, არ ვიცი, ვერ გავჩერდები. ეხაც ისე მცხელა გაგიჟებულიო. აია. კიდე ერთი რაღაც დავამუღამე. აი ესე. ამ ძალიან მაგრამ მოქმედებს რა. საერთოდ გაქნენ კოღოები, 1-2 თუ მოდის. არა რა ვიცი, რაც დავანთე, დავისვენე. წეღან გავტესტე ერთი დავიჭირე იქით ზემოთ, ყვამლისკენ მეკავა თითით რა. ნაზა დაუჭირე სპეციალურად, რომ არაფერი დაზიანებოდა, იმიტომ რომ გამომეცადა ეს რაღაც. ყვამლისკენ მეკავა მოშორებით, აი ცეცხთან არა და ხელი გაუშვი და ეგრევე ძირს დაეცა, დაიბრიდა. ვერ ქაჩავენ ესეთ ყვამზე. დღეს თან მაქვს წამოღებული ეს ლეიზის ნარფის საჭმელი არის გამზადებული, პირდაპირ უნდა გახსნა და შეჭამა. ფათმის ხორცი არის. და აგერა წერია არის თაფთან ერთად მარინადში. ნეტო წონა არის 60 გრამი. კიდე რაღაცებს გადავიკითხო. 217 კალორია, 36 გრამი პროტეინი. ფერფიქეჩ. შეკვრაში. აი ქართულადაც წერია. კალორიები, ცხიმი, ცილა, ნახშირწყლები. ესეც გამომშრალია, ნახოთ აბა, გემო მაინტერესებს ძალიან. სანამ შევჭამ კიდე მაინტერესებს თქვენი აზრი ერთ რაღაცასთან დაკავშირებით. ანუ ერთი რაღაცის გადაღება ვაპირებ. ვაპირებ გადავიღო საქართველოსში არსებული სალაშქრო საკვების შედარება. აი რაც არის საქართველოსში, რასაც მოვიძიებ. დავალაგებ ერთად ერთი ტიპის საკვებს. ეხა სიტყვაზე ხორცი და ბოსტნეული რო შევადარო, ეგრე არა. დაახლოებით ერთი ტიპის საკვებს თუ ექნებათ, დავალაგებ და შევადარებ და მერე ჩემას გაგიზიარებ, რომელი უფრო გემრიელი იყო, რაში რა მომეწონა, რას რა დაუწუნე და ასე შემდეგ. მაგის გადაღებას ვაპირებ. სურნელი მაგარი აქვს. თითქოს რაღაცას მაგონებს.
სათაშორის მომწონს. მე არ ვარ წუნი ადამიანი. მაგრამ ეს მართლა მომეწონა. აი რომ გაჩვენოთ ჩიგნა როგორ გამოიყურება ისაჭმელი. არის ესეთი. თხლა დაჭრილია. მე გემო პირადად ძალიან მომეწონა. და კიდე მაქვს წამოღებული ეს. ეს ამ შემთხვევაში არის პასტა. ამას ცოტა ხანში შევჭა მაგიხსნით არა როგორ კეთდება, პირველად უნდა გავსინჯო. ხო და ცოტა მასალასაც ნახეთ ყოველ. ცოტა მასალასაც დავამატებ ქოხისთვის და ამას მე მოვიმზადებ. ავი დამჭირდება ვითომ კიდე ერთი ორი მოტანასაც გავაკეთებ. ცოტა ხანი გამოეცალე ცეცხლს თორე იაღარ შე მე გონია რომ ჩანჩქერში დგავარ ისე მცხელა. ფსიგურის. მასალა კიდე დავამატე რაღაცეები, ჯოხები. წესი და რიგით ბევრი აღარ უნდა დამჭირდეს ბევრის დამატება. სხვა დროს რა მასალასაც მოგროვ, მე მითვინა გავაკეთო საწოლის თემა. ან სკამის თემა, ნახოთ. საწოლი ხა იმ თემაში შეიძლება არ დამჭირდეს საერთოდ რო პარალონი მაქვს, პარალონზე მე ამ სალაშქრო პლეტს გადავაფარებ ცის და საფენს და დავწვევი ხოლმე ზამთარშიც პარალონზე არ არის პრობლემა და ჩემი ასეც კამი უფრო საჭირო, ერთი მაგარი სკამის იდეა მაქვს. სახში როცა დაუბრუნდები, გავაკეთე მაგის ჩანახას, რომ არაფერი შემეშალოს და აქ უკვე რომ მოვალ შემდეგზე ან შემდეგზე, ნახოთ ის რავი რამდენ დროს წაიღებს, რა დროს ამართებს, მე უკვე გავაკეთებ იმ სკამსაც. მანამდე ამცეს ვალაგებ და ვალაგებ შეშაც რაც აქვა რომ კოღოები მომშორნე. მე რა ესე იცოდეთ ესე ყვამთან მდგები ცოტა ხანი. არ ვიცი ეგ რას უშვება, მაგრამ აშკარად აღარ მეკარებია. რაც დავანთ 1-2 თუ დამაჯდა მაგის მე. პასტა ბოლონეზი ქვია. სოთაშორის აქამდე არ მიჭამია ამ სახეში არც ერთი პასტა. ანუ ეს შემდეგნაირად მზადდება. ადუღებული წყალი უნდა დაასხა, აგერ წერია რომ მეორე ხაზამდეო. გავსეო, მოურიეო და 15 წუთი დაელოდეო. ნეტო წონა არის 97 გრამი, უკვე გამზადებული 347 გრამი. 388 კალორია, 29 გრამი პროტეინი თითო შეკვრაზე. ნატურალური ინგრედიენტები და ნახოთ თუ რა არის. ცხიმი, ცილი, ნახშირწყლები, კალორიები. კაია, ეს და მაინტერესებს. ოო, ამისთვის დაგჭირდება ჯოხები. ჯოხები უნდა გავაკეთო. საკმარისია წესით. ჯოხებით ჭამა არ ვიცი და უნდა ვიწვალო, ვიწვალო, მაგრად უნდა ვიწვალო დღეს. ესე გამოიყურება და ჯოხები მგონი ტყუილა გავაკეთე. დაშლილი არის. ამით ერთ ხეხილს დავიწვა მაგრამ.
მოდი ხუდო. ა ორამდე ეს არის. უკვე ერთი თვე გახდა, რაც ამ ფეხსაცმელებს ვიყენებ და რომ გაგიზიაროთ ჩემი შთაბეჭდილება, რაც ამ ერთი თვის მანძილზე დამრჩა. პირველი რო გითხრათ, ძალიან გამძლეები გამოდგა, რთულ პირობებშიც ვიარე, ტალახშიც, წყალშიც, ისა ესა და საოცრება არის, წყალს არ უშვებს და ძალიან რაც მომეწონა, მაგას გეტყვით ახლა. აი, საოცრად კომფორტული ფეხსაცმელებია, იმდენად კომფორტულია, რომ ვერ აღიხსნათ. ასე მგონია, რომ რაღაცნაირად დაუფრინავ რა. ძალიან რბილია. ძალიან კომფორტულია და კიდევ ერთი პლუსი, ეს თვითონ ფეხსაცმლის საფენი რაც არის, ეგ არის სილიკონის. ეგ ერთი მიზეზი, რომ კომფორტულია და მეორე კიდევ რაც დადებითი ისაა, რომ საჰაეროები აქვს და აი ესეც ციხეებში მივლია, ნახევრად უდაბნოებშიც კი, თვითონ ტყეშიც ისა ესა და მთელი ამ დროის მანძილზე, როცა ეს ფეხსაცმლები მეცვა, ფეხი არ გამოფრიანებია. წარმოიდგინეთ. აი, მაგრამ მომეწონა და დანარჩენი რა ვერაფერს ვერ დაუწუნებ. მე პირადად, მაგრამ მომეწონა და ვისაც უღირს, მაგ თახის გადახდა ამ ფეხსაცმლებში, რავი, არ ინანებთ. შემდეგში ამ ზამთრის სეზონისთვის მინდა თავამატო ერთი Wrangler-ი, GP ან ეს, ან ორივე. მოვიდა. საუზმისტრო. ჯოხები როგორც თქვი არ გამომადგა. ოჩოხ თქვენ გემრიელი არის, ვინც ეს დაამზადა, აი ხელი ქონია, იმიტომ რომ მართლა მომეწონა. ეს მეც სახელი დამოიწყო. ბოლონეზი. პასტა ბოლონეზი აქამდე არაზუსტ მიჭამია. შეიძლება სხვა რაღაცებიც ურევია, მაგრამ აი მე მაგონებს ხორციან მაკარონს. ერთადერთი რასაც შევცვლიდი, არ ვიცი, აქ რო წერია Add Water by Line 2 ორ ხაზამდე ამას ქენით, ხო? ჩემი აზრით ასე ორნახევარი სამი ხაზი მაინც უნდა იყოს წყალი, ჩემი აზრით. ხოლო ისე მშრალი გამოვა. კიდე ის მომწოსო, კარგად გაიხსნა. სალი არ დარჩენილა. ნოყიერია თან. იქ გადავხედავ ქართულ ბაზარზე, რაც შეიძლება. ერთად მოვიძიე. ერთ დღეს მაგარ გასვლას გავაკეთებ და როგორც წეღან გითხარით, გადავიღებ ყველას შედარებას ერთად. ან მარტო წავალ, ან ნინის წავიყოლებ. ნახოთ, შეიძლება ჩემს წავიყვანო.